ნოდარ ქიქლაძე და მითხრა, რომ ხვალ მათეს განახებთ. კარგი მეთქი, მერვე დაწესებულებაში. ხო და მათე მოყავთო ხვალ პირველ საათზეო. მათე შემოიყვანეს. თქვენ იურისტი ხარ და სხვაზე უკეთესად ერკვევით, როცა მოყავთ მათე, დასვეს იქით, აქ არის შუშა, აქეთ ვზივარ მე. მათე რო შემოვიდა, გული შემიწუხდა. აიღო ტელეფონი და უნდა ხო და მელაპარაკოს, მე წავიღე აქე ტელეფონი. თუ არა და 15 წუთი გვაქვს დრო. ამ 15 წუთში უნდა მოვასწროთ მე და მათემ საუბარი და ამას თვითონ ბატონი ნოდარი უკეთესშობილესი ადამიანია, ქენქლაძე წესიერი კაცი, ციხის უფროსი, მე მადლობის მეტი არაფერი არ მეთქვის და მითხრა, რომ რამენაირად დაელაპარაკე, უთხარი, რომ მალე გამოხვალ და ასე შემდეგ. ამას ახლა ციხის უფროსი რო გეტყვის, ციხის უფროსს არ დაუჭერი ხარ. აიღო მათემ ტელეფონი. ავიღე მე ტელეფონი. და იმდენად ცრემლები წამომივიდა, აქ რაღაცა გამეჩხირა და მათეს მამა როგორ ხარ, ისიც ვერ უთხარი 14 წუთი. და მთელი ეს ვიზიტის დრო წაიღო აი ამ აი წარმოიდგინე, მათე დაждდა იქით 15 წუთი გვაქვს. მე დავჯექი აქით, შუაში არის შუშა, არაფერი არ ისმის, მარტო ტელეფონით უნდა ველაპარაკო, ხო? 14 წუთის განმავლობაში იმდენად ცრემლები მომდიოდა. აქ რაღაცა გამეჩხირა, რომ მათე როგორ ხარ, ესეც ვერ უთხარი. მე 15 წუთს უთხარი, რომ მათე როგორ ხარ მეთქი და აი ეს ახლა ხო ყველაფერს უსმენენ და სამი წუთი დამიმატეს და კიდევ ერთჯერ ციხის ადმინისტრაციას დიდ მადლობას ვუხდი მერვე დაწესებულების, მე-12 დაწესებულების, სადაც მე ვიყავი, არ ვიცი, აი თუ რამე შეიძლებოდა ყველანაირი ხელისშეწყობა მქონდა, იცოდნენ იმათ რომ ტყუილა ვიჯექი. და აქედან წარმოიშვა იდეა. აქედან მიუბრუნდი თუ არა იმ დღეს, ხატია, მიუბრუნდი. ჩავედი პირველ სართულზე იყო ბიბლიოთეკა. ავიღე ფურცლები, დავჯექი და დავიწყე წერა, რომ ციხეში მამაკაცებიც კი ტირიან და ეს წიგნი იქნება მთელ მსოფლიოში ყველაზე მაგარი წიგნი, იმიტომ რომ ზუსტად 6 წლის განმავლობაში რაც ხდებოდა, ეს ზუსტად არის მოყოლილი. აღწერილი გაქვთ დეტალურად. დარწმუნებული ვარ პრეზენტაციიდან მოყოლებული უკვე ბესტსელერი გახდება და უკვე ველოდებით. მე იმდენად ვმუშაობ ამაზე, რომ შავი საქმე ყველაფერი დამთავრებულია, უკვე ასწორებენ და წარმოიდგინე ყდაც რო ყდარი, ესეც უნდა იყოს ისეთი, რომ იკითხონ, რომ ეს ვინ გააკეთა ან ვინ დაწერა. ვიცი მე თქვენ।